ასტროლოგია ბერძნული სიტყვაა და ნიშნავს ვარსკვლავებით მოძღვრებას. ასტროლოგია შეიქმნა უძველეს წარსულში, მესოპოტამიაში და შემდეგ განვითარდა ასურეთში, ბაბილონში, საბერძნეთში, რომში, ინდოეთში და ასევე ისლამურ ქვეყნებში და შემდეგ ევროპაში. მე-19 საუკუნის ბოლოდან მოხდა ასტროლოგიის მკაცრი გაანალიზება მეცნიერულად, როგორც თეორიულად, ასევე ექსპერიმენტული კუთხით. ამ გაანალიზების საფუძველზე ასტროლოგიური მოძღვრება მეცნიერულად არ დადასტურდა სამწუხაროდ, ამიტომ ოფიციალურ სამეცნიერო სფეროში ასტროლოგია კვალიფიცირებულია როგორც ფსევდომეცნიერება. თუმცა, მიუხედავად ამისა, დღესდღეობით უამრავი ადამიანი ხელმძღვანელობს ასტროლოგიით და უფრო მეტიც დღეს 20 მარტს ასტროლოგიის საერთაშორისო დღე აღინიშნება. ამიტომ ჩვენი უღალატო ასტროლოგი კი არ ჩართეთ, არამედ პირდაპირ სტუდიაში მოვიწიეთ და ხატია ბედოშვილი დილის სტუდიაში მოგესალმებით. ფეხბედნიერი ყოფილიყოს. ფეხბედნიერი ყოფილიყოს გაზაფხულის ბუნიაობაზე ჩემი მობრძანება სტუდიაში. მარია იტყოდა. ასტროლოგიის მნიშვნელობაზე გვინდა დავიწყოთ. აი, რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენს ცხოვრებაში ასტროლოგია და კი, რა როლს ასრულებს ის, რა თქმა უნდა და კი, ხო, ფსევდომეცნიერებად მოიაზრებენ, როგორც უკვე აღვნიშნეთ, თუმცა უამრავი ადამიანი არის გაერთიანებული ამ სფეროში და უამრავ ადამიანი ხელმძღვანელობს ასტროლოგიით. რატო? ეს იგი ასტროლოგია ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, ეს არის უმნიშვნელოვანესი ჩვენს ცხოვრებაში. ზოგადად რაც შეეხება ესე ვთქვათ მეცნიერულად დამამტკიცებელ საბუთებს, რომ ეს დამტკიცდეს, ამის დამტკიცება ჩვეულებრივად შესაძლებელი არის და უბრალოდ თუნდაც ჩემი სადიპლომოს ნაშრომი შეუძლიათ უყუროს ხალხმა. ეხლა იცით როგორ რაღაცა როცა ადამიანმა არ იცის და არ ჩაუხედავს ან კონკრეტული თემა არ შეუსწავლე, ეხლა პირობითად ეხლა მე ასტროლოგმა რო ექიმს მივცე შენიშვნები არაკორექტული ვიქნები, იმიტომ რომ მედიცინა არ ვიცი, ხო? შესაბამისად, იგივე არის ასტროლოგია, ნებისმიერმა კონკრეტულმა ადამიანმა რომ თქვას, რომ ეს არ მუშაობს, ჯერ უნდა ისწავლოს. სხვათა შორის ხატია უკაცრავად რო გაჩერდეთ, მე მსმენია ისტორიები, რომლებიც აი მათემატიკოსები, ფიზიკოსები ზუსტად იმ მიზნით რომ დაამტკიცონ, რომ ასტროლოგია არის რაღაცა ფსევდომეცნიერება მართლაც შესულან ასტროლოგიის სფეროებში და შემდეგ ასტროლოგები გამხდარან. კი, დარჩენილან და მათემატიკოსები. დარჩენილან, კი ბატონო, ზუსტად ფიზიკასთან და მათემატიკასთან ძალიან ახლოს არის, იმიტომ რომ ასტროლოგია არის ჩვეულებრივი გამოთვლები, ამაში მაგიური და მისტიური არაფერი არ არის. ეს არის ჩვეულებრივი ფიზიკური სხეულების ურთიერთქმედება, რომელი ურთიერთქმედების შედეგადაც წარმოიქმნება კონკრეტული ენერგია და გავლენას ახდენს ეს ენერგია ჩვენზე. ანუ ქარი რო დაუბეროს თმა გვეჩეჩება, ესია, მაგრამ ეს ენერგია, როდესაც მოდის აი მაგალითად სავსე მთვარე, თმა არ გვეჩეჩება ფიზიკურად არ ჩანს, მაგრამ ასტროლოგია მთლიან შინაგან დონეზე მუშაობს და დამეთანხმებიან ალბათ ფსიქოლოგები, რომ მე როცა შინაგანად ხდება რაღაც, ამას ვიწვევ ჩვენ გარეგნულადაც, ხო? შესაბამისად, ანუ ასტროლოგია არის ძალიან კარგი ხერხი და ძალიან კარგი ინსტრუმენტი საიმისოდ რომ თითოეულმა ადამიანმა აღმოაჩინოს თავის დაფარული ტალანტებიც, სხვათა შორის, ნეგატიური ასპექტებიც. ეს მინდა რომ მაყურებელს განვმარტოთ ხატია, ასტროლოგია მხოლოდ ის არ არის, როდესაც თქვენ ასტროლოგიურ პროგნოზს ისმენთ რაღაც კონკრეტულ ზოდიაქოსზე, ხო მართალი ვარ? ასტროლოგია და ასტროლოგთან კონტაქტი და ურთიერთობა კიდევ ბევრნაირად შეიძლება. როგორ, ნატალურ რუკაზეც გვინდა რომ ერთი-ორი სიტყვა გითხრათ, როგორ ხდება ეს კონსულტაციები, როგორ უნდა დაუკავშირდნენ ადამიანები ასტროლოგს და ასე შემდეგ. პირადი ჰოროსკოპი არის ადამიანის ერთგვარი ინსტრუქცია. ეს არის მოცემულობა, როდესაც ძალიან ბევრმა ადამიანმა არის და მოკლედ ვიტყვი, როდესაც ადამიანი იბადება, იმ მომენტში რა განლაგებაც არის ცაზე, ეს არის ეგრეთ წოდებული ადამიანის ბედი, რაც ადამიანები ეძახიან ბედს. რეალურად ეს ბედი არ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ენერგია, აი ამ ენერგიაზე არის, იმ დღის ენერგიაზე არის ის კონკრეტული ადამიანი და იმ საათის დაბადებული, რომელზეც დაიბადა და შესაბამისად ის გავლენას ახდენს მის ფსიქოტიპზე, ფსიქოლოგიური ჭრა ხდება აი ამ ენერგეტიკული, აი ამ პლანეტების ენერგიის შედეგად და ეს ფსიქოლოგიური ჭრა იწვევს მერე უკვე ჩვენს ცხოვრებაში კონკრეტულ მოვლენებს. და ძალიან ხშირად ვამბობ, რომ პრაქტიკულად შეიძლება რომ გამოიყენო პირადი ჰოროსკოპი, როდესაც ადამიანს შეუძლია გაიგოს თავისი ძლიერი და სუსტი მხარეები, დაამუშავოს ეს ძლიერი და სუსტი მხარეები. აქ შეიძლება რომ ახლა უფრო კიდე ღრმა ანალიზზე წავიდეთ პირადი ჰოროსკოპის შემთხვევაში და აქ შეიძლება აბსოლუტურად ყველაფრის ნახვა პირად ჰოროსკოპში. უბრალოდ მარტივად რო გავაგებინოთ ეს ჩვენს მაყურებელს, ეს ვთქვათ მე მაგალითად ბევრი წელია უკვე ასტროლოგიაში ვარ და შემიძლია ვთქვა რომ ერთ-ერთი ესე მუშაობს. უბრალოდ მთავარია რომ სწორად იყოს წაკითხვა. და ეს არ არის არაფრით წინასწარმეტყველება. ეს არ არის. წინასწარმეტყველებაშიც
გვერევა ხანდახან არ არის ეს წინასწარმეტყველება, ეს არის ჩვეულებრივი ფორმულები, ანუ მაშინ ექიმები შეიძლება წინასწარმეტყველები იყვნენ, როცა გეუბნებიან 6 თვეში დაამთავრებ მკურნალობას, ან 5 თვეში დაამთავრებ მკურნალობას. ხო, საიდან იციან ნათელმხილველები არიან, არა, ანუ მიზეშედეგობრივად ხვდებიან, რომ ანუ აი ამის შემდეგ ეს მოხდება. ასტროლოგია არის ჩვეულებრივი მათემატიკური ფორმულები, გამოთვლები, ამაში არაფერი მისტიური და რაღაცა ესე ვთქვათ დასიზმრება და რაღაცები ანუ არ გჭირდება, ჩვეულებრივი ლოგიკური მეცნიერება არის. სხვადასხვა ასტროლოგია მერწყულის ეპოქაში შეიცვალა. თევზების ეპოქაში ასტროლოგიას ჰქონდა უფრო მისტიური სახე, ხოლო მერწყულის ეპოქის ასტროლოგები სხვანაირად აწვდიან ადამიანებს ასტროლოგიას, ამას უკვე აწვდიან როგორ შენ რაღაცას როდესაც გადაწყვეტ, ეს გადაწყვეტილება გავლენას იქონიებს შენს მომავალ ცხოვრებაზე. ანუ კონსტრუქციულად მიზე შედეგობრივი არის ყველაფერი, სამყაროში არ არსებობს უსამართლობა და ამაში ასტროლოგია ესე ვთქვათ ძალიან კარგად თუ მაგალითად გამუდმებით რაღაც მემართება ან გამუდმებით ხიფაც რაღაცნაირად ვეყრები ყოველ თვეში დაუშვათ ამას აქვს თავისი მიზეზები და თავისი მიზეზები იმალება სწორედ აი ამ თუ ადამიანი არასწორი გზით მიდის ზუსტად აი ჰოროსკოპი ძალიან კარგად აჩვენებს სად აქვს ადამიანს ძლიერი მხარე, სად აქვს სუსტი მხარე და საით უნდა წავდეთ რომ ცხოვრება შეიცვალოს უკეთესობისკენ, ხო? მაგრამ თუ ადამიანი არ მიდის სწორი გზით, ამ შემთხვევაში არანაირი მნიშვნელობა არ აქვს პროგნოზს. ანუ ადამიანი თუ კარმულად დისბალანსშია, ანუ კანონზომიერებით, ანუ ესაც აქ კიდევ ვამბობ, რომ კარმა მისტიკა არ არის, ეს არის კანონზომიერება, გავაკეთე და მოვიმკე, შედეგი. ანუ ეხლა ჭიქარო დავაქციო, წყალი დაიღვრება, ჩვეულებრივი ამბავი, აქ ამაში არაფერი საოცარი არ არის. თუ ადამიანი ამ თავისი სწორი გზით არ მიდის, თითოეულ ადამიანს აქვს თავისი ინდივიდუალური გზა. ამ შემთხვევაში სამყარო აჯანჯღარებს. კი, აი დისბალანსში როცა არის, ეხლა ადამიანი თუ დისბალანსშია და ზოგადად ასტროლოგია ძალიან ლოგიკური მეცნიერებაა. ეხლა თუ დისბალანსში ვარ და თუ იმ გზით არ მივდივარ, რა გზით სიარულს მომეთხოვება, სამყარო რასაც მთხოვს, ხო? და ეხლა მე კარგი პროგნოზი მქონდეს, ეს ანუ პასუხი შეგვიძლია მოვიძიოთ ასტროლოგიაში, როდესაც თქვათ ისე არ მიდის რაღაცა და გვინდა შევცვალოთ ან გამართლება ვუპოვოთ, ან რაღაცა პასუხი იმისა, თუ რატომ ხდება ეს ასე. სხვა შორის გუშინდელი მაგალითი მინდა ვახსენო, დილით მოვისმინე რადიოში, რომ ძალიან რთული დღე იყო და უნდა ყოფილიყავით რთულად, ფრთხილად საჭესთან და მე და მარიას ჰქონდა ესეთი სიტუაცია, რომ ბეწვად გადავრჩით ავტოსაგზაო შემთხვევას. იმიტომ რომ ის იყო დილიდან თან გავიგონე და ნუ კი არის ჩვეულებრივად ყველაფერი ხო ანუ ვიბრაცია ხო იმ კონკრეტულ საათში რომელშიც დავიბადეთ ჩვენ ანუ ვიბრაციულად სხვა წყობა იყო იმიტომ რომ აქ შეიძლება გაჩნდეს კითხვა რომ აი კუროს პერიოდი პირობითად ზოდიაქოს პერიოდი გრძელდება 30 დღის განმავლობაში ხო მაგრამ ყველა კურო ერთმანეთს დაემსგავსება ან ყველა ერთმანეთს დაემსგავსება გამორიცხულია არ არსებობს ორი ერთნაირი ადამიანი ტყუპებიც კი არ არიან ერთნაირები ანუ ერთი წუთის სხვაობით დაბადებული ტყუპებიც კი არ არიან ერთ და იგივე ლოკაციას დაბადებულები ყველანი ვარ ჩვენ ინდივიდუალურები აი ეს ინდივიდუალიზმის გზით სიარული არის უმნიშვნელოვანესი და რეალურად დავალება არის ის ჩვენი ამ ცხოვრების დავალება არის ის რომ ვისწავლოთ ის რაც არ ვიცით და სხვათა შორის აქვე მინდა დავამატო რომ დაბნელებების დერეფანში შევდივართ და აი ზუსტად ეხლა ის პერიოდია რომ ვისწავლოთ ის რაც არ ვიცით განსაკუთრებით ითხოვს ამას სამყარო 10 აპრილამდე და ეს სწავლის პროცესი იმდენად მტკივნეულია და ჩვენ იმდენად არ გვაინტერესებს იმიტომ რომ არ ვიცით და ეს არის ჩვენთვის უღრანი ტყე სიბნელე სადაც მივდივართ არ ვიცით რა ხდება და სამყარო გვაიძულებს რომ წავიდეთ ანუ უკან დასახევ გზას გვიჭრის მაგრამ უნდა ვიაროთ წინ ანუ სირთულე ცხოვრების ამაში მდგომარეობს და ამის ეშინიათ ადამიანებს მაგრამ როცა იგებენ რომ შენ თუ მაგზით წახვალ ყველაფერი კარგად იქნება ანუ მე უკვე გამბედაობას იკრებენ და პროგნოზი არ მუშაობს ამ შემთხვევაში თუ ადამიანი დისბალანსშია ხო საკუთარი თავი უნდა გავიცნოთ ასტროლოგია უნდა გავიცნოთ თუ რის ძიება უნდა იყოს ამ პერიოდში რა სიტყვა შენგან სამყარო მაგის ძიებაში უნდა იყოს. შენ თავარია და ნებისმიერმა ადამიანმა აი თავარი არის იცოდეს შენგან რა სიტყვა სამყარო შენ სად გაქვს დისბალანსები, სად გაქვს ეგრეთ წოდებული ცოდვები და მადლები და ნებისმიერ გადაწყვეტილების წინ არც პროგნოზის ცოდნა არ გინდათ, არაფრის ცოდნა არ გინდათ, არც იმის ცოდნა არ გინდათ, როგორი დღე არის. ნებისმიერ რთული გადაწყვეტილების წინ თუ საკუთარ თავს ეკითხება ადამიანი მე ამით მივდივარ იმ გზით რა გზით სიარულს მევალება თუ არ მივდივარ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ ყველასთვის ინდივიდუალურია ეს გზა ორი ადამიანი ერთმანეთს მაგალითზე ვერ გაივლის ხო ამ გზას ყველას ინდივიდუალური აქვს თუ ამ ნაბიჯით მივდივარ იმ გზით და ვასრულებ იმ ჩემს მისიას რაც სამყაროსგან მაქვს დაკისრებული მაშინ ესე იგი სწორია თუ არ ვასრულებ ესე იგი არასწორია მაგრამ სწორი რაც არის გვეშინია
question-ია და სწორედ აი ეს პასუხები რა მისია მევალება მე, რას უნდა ვემსახურო, რა უნდა განვავითარო საკუთარ ინდივიდუალიზმში, სწორედ ამაში გვეხმარება ნატალური რუკის შედგენა, რომელსაც პერსონალურად გვიკეთებს ასტროლოგი. დიახ, ასტროლოგი. კიდევ რა მნიშვნელობა აქვს ამ რუკის შესახებაც გვინდა გითხრა, რუკის შესახებაც გვინდა ერთ-ერთი სიტყვა გითხრა იმ მაყურებლისთვის, რომლებიც დაინტერესებული არიან, მაგრამ პრინციპში მე როდესაც პირველად ვიკეთებდი, მეც შემეშინდა, რომ რაიმე ისეთი არ ეთქვა ასტროლოგს, რაც შემდეგ მე პირიქით რაღაცა შემიშლიდა ხელს სვლაში, იმიტომ რომ ანუ ასტროლოგსაც რა თქმა უნდა გააჩნია, ბუნებრივია, თუმცა აი ამ რუკის საშუალებით ჩვენ გავიგებთ ჩვენს მისიას, ჩვენ დაგვანახებს ასტროლოგი, რა უნდა გავაკეთოთ, რა უნდა დავამუშაოთ, რა უნდა დავხვეწოთ. ჩვენს ცხოვრებაში. აქვე კი ბატონო, კარგი კითხვაა, მარია, მადლობა. ეს იცით როგორ რაღაც არის, ძალიან ბევრი ინფორმაცია დევს ზოგადად ასტროლოგიურ რუკებზე და ჰოროსკოპებზე ინტერნეტში. ასტროლოგია არ არის სათამაშო. ჯერ პირველ რიგში ვეტყოდი ჩვენს მაყურებელს, რომ ნუ წაიკითხავენ. ანუ არასრული ინფორმაცია არის, ანუ დამახინჯებული ინფორმაცია არის, საშიშად არის ეს ყველაფერი მოწოდებული. თან ყველაზე მორგებული, ანუ კურო, მაყოლოდ კუროზე წერია. კი, ყველაზე მორგებული არის აბსოლუტურად და ეს რაღაც დონეზე ყვითელი არის და რაც ჩემი აზრით უტეხავს ასტროლოგიას ახალს, იმიტომ რომ ინტერნეტიდან, ანუ სტატიით ასტროლოგიას ვერ ისწავლის ვერავინ, ამას უნდა კომპლექსური სწავლება მრავალწლიანი, მუდმივად დატვირთული, მუდმივი პრაქტიკით. ანალიტიკური უნარი უნდა აუცილებელი არის ძალიან რაციონალური გონება და ზოგადად სხვადასხვა მათემატიკოსები და ფიზიკოსები ძალიან კარგად სწავლობენ ასტროლოგიას, მათთვის ადვილია. შესაბამისად, ანუ არ ურჩევ ჩვენს მაყურებელს, რომ აი შევიდნენ და რაღაცები თვითონ ნახონ ხოლმე. ასტროლოგის მიერ ხდება ამ მისიის განსაზღვრა თავისთავად. პირადი ჰოროსკოპის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ ბავშვობა და ზოგადად ბავშვობა არის პირველი გზა, სადაც ჩვენ ვიბადებით. ანუ ჩვენი პირველი სახლი ამ სამყაროში და ეს არის ყველაზე კარმული წერტილი ჩვენს ცხოვრებაში და აი ეს კარმული წერტილი მე უკვე საზღვრავს მთლიანად ჩვენს ცხოვრებას და ბავშვობა როგორც აქ ადამიანს ბავშვობა უბიძგებს იმ გზით წავიდეს, რომელი გზით სიარულს ევალება ადამიანს ამ ინკარნაციაში და ბავშვობა ყველასთვის სტრესულია. არავის არ ქონდეს იმის ილუზია, რომ ბავშვს ვინმე გაზრდის უსტრესოდ. გამორიცხულია, იმიტომ რომ რადგან კარმულია, ეს უკვე არის გზა, რომელიც არის რთული, არ გვაინტერესებს. გვაიძულებს დედა ან მამა ამას და უკვე გვაქვს პროტესტი. ყველა ბავშვი იზრდება პროტესტის, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, ახლა ძალიან მნიშვნელოვანია, როცა დედებმა იციან მაგალითად ბავშვის მოცემულობა და ესე უდგებიან ხოლმე მარტივად, ანუ ჭკვიანურად. საბოლოო ჯამში ასტროლოგიით ბევრი რამის განსაზღვრა ხდება. ნუ მე შემიძლია ვთქვა პირდაპირ, რომ აბსოლუტურად ყველაფერი შეიძლება რომ განისაზღვროს ასტროლოგიით. თუ ვიღაცამ რაღაცა ვერ განსაზღვრა, ესე იგი არ იცის. და ანუ არასწორად შეადგინა და ამაში ასტროლოგია არ არის დამნაშავე, ამაში არის დამნაშავე ის ადამიანი, ვინც არასწორად ისწავლა ასტროლოგია, ან ის ადამიანი, ვინც არასწორად ასწავლა იმ ვიღაცა, ხო? ასტროლოგია. ამიტომ მე პირადად არ მქონია ცხოვრებაში პრაქტიკა, რომ რაღაცა ეჩვენებინოს ჰოროსკოპს ან ჩემი ან სხვა ადამიანების და ის არ მომხდარიყოს. იმიტომ რომ პრინციპში ჩვენ ყოველთვის გვაქვს არჩევანის უფლება. ანუ ჩვენ ყოველ წამს ვქმნით ჩვენს ბედს და ჩვენს არჩევანზე ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული. მე ხა შემიძლია ამ ეთერში ვიჯდო და შემიძლია არ ვიჯდო. ეს ჩემი არჩევანია და თუ ეს სწორი არჩევანია, ამას სწორედ გამიდასტურებს აი ასტროლოგია და ის ნატალური რუკა, რომელსაც ასტროლოგი შემიქმნის და გამიკეთებს. მოკლედ, ამ კუთხით ყველაფერი გასაგებია. ეხლა ჩვენ ვისარგებლებთ შემთხვევით, ხვალ არის დიდი დღე, თუ დღეს აღამოს 21 მარტი. 21 მაგრამ დღეს უკვე საქართველოს როით ნელ-ნელა გადავამზევთ ისე ღამეს რომ სწორდება, იქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ენერგია და პორტალი, რომელიც უნდა დავიჭიროთ და როგორ. პირველ ყოფილი სასიცოცხლო ენერგია იღვიძებს ბუნებაში, გაზაფხულის ბუნებაზე. ეს ახლა ასტროლოგიურად რო ესე არის, აქაც კიდევ შეგვიძლია ლოგიკა ჩავრთოთ და ვთქვათ, რომ ანუ ჩვენ ფიზიკურად ვხედავთ, ფაქტად ვხედავთ, რომ ბუნება იღვიძებს, ხო, სიცოცხლე იღვიძებს, მწვანდება ყველაფერი და ასტროლოგიაში ეს ემთხვევა ასტროლოგიურად მზის გადასვლას ვერძის ზოდიაქოში. ეხლა რამდენიც არ უნდა ამტკიცონ, ხო ხვდებით, ანუ ყველაფერი მაგაზია აწყობილი, აბსოლუტურად კოსმოსი არის. ასტროლოგია საერთაშორისო დღეცაა, ასტროლოგიაზე არის ყველაფერი აწყობილი და ანუ ამას ეს შემიძლია რომ ნებისმიერ ადამიანს რა კითხვაც არ უნდა ქონდეს ეს დავუმტკიცებ ყველა ნაბიჯზე ამას. იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ძალიან ნათელი და ჩემთვის ძალიან ლოგიკურია, ხო? შეკამათებები და ეს იმას ნიშნავს, რომ ასტროლოგია არის პირველყოფილი ენერგიის ამოფრქვევა გაღვიძება, ეს არის ახლიდან დაბადება, ეს არის ის, როდესაც ანუ უკვე მზე 12-ვე ზოდიაქოს დაარტყა წრე და გადავიდა ისევ პირველ ზოდიაქოში, ვერძის ზოდიაქოში, ენერგია იქნება საკმაოდ დიდი
პოზიტიური. აქამდე შეიძლება ცოტათი მოთენთილები ვიყავით, გვეძინებოდა და ასე შემდეგ. ეხლა უკვე ვერტშიც გადადის მზე თევზებიდან, უკვე ყველა იგრძნობს ენერგიას, ანუ შინაგანად ვიცოცხლდებით ყველანი. ეს არის ასტროლოგიური ახალი წელი და რეალურად აქვე მინდა ვთქვა, რომ მომავალი 6 თვის მანძილზე, ანუ ეს უკვე ციკლი როგორ მუშაობს, ანუ კონკრეტულად ეს დღე კი არ მუშაობს ასტროლოგიურად. აქ მუშაობს ციკლი. და ნახეთ, ეხლა რომ დაიწყო, დაიბადა რაღაცა, ჩავიფიქრე, როგორც ახალ წელს დაბადების დღეზე რაღაცაზე ანუ შეგვიძლია, ხო? მომავალი 6 თვე ჩვენ იმის ენერგია გვაქვს, რომ ეს ენერგია გავზარდოთ, რომ ეს ენერგია გამოვკვებოთ, განვავითაროთ, ანუ არჩევანი გვაქვს თავისუფალი, არჩევანის თავისუფლება გვაქვს მომავალი 6 თვის მანძილზე. აი ამ 6 თვის მანძილზე, რასაც ახალი წელი დღეს არის გამოდის. ასტროლოგიური ხომ არა, ეხლა კიდე მაყურებელს რო ვთქვა, ანუ 31-ის ახალი წელი, მე კიდე თებერვლის ახალი წელი ჩინოდა, ეხლა კიდე ასტროლოგიური შეტაკების არაფერი არ ხდება იდეაში, ხო, წელში? 4 თუ ნაძვისხები არ უნდა ავალაგოთ მაშინ. ხო, მაგრამ რა იქნება დაწვრთვით ნაძვისხი ამ შემთხვევაში ასტროლოგიური ახალი წლისთვის რა არის მნიშვნელოვანი ის, რაც უნდა გავითვალისწინოთ და გავაკეთოთ. მნიშვნელოვანი არის. ნახსენეთ რომ ენერგიების მოზღვავება იქნება და როგორ უნდა შევეგებოთ ამ ენერგიას. კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს, იმიტომ რომ ვირდის ენერგია, ანუ ეს მარსიანული ენერგია არის და ამოფრქვევა ხდება და აგრესიული მამაკაცური არის. თავხედულიც არის, კი ბატონო, ისეთი ძლიერიც არის, ბრუტალური ენერგია საკმაოდ. იცით როგორ რაღაც არის, ანუ ამ პერიოდში შევდივართ დაბნელებების დერეფანში და ეხლა წლევანდელი განსხვავდება მომავალი წლის აი ამ ესე ვთქვათ ახალი წლებისგან ხო ასტროლოგიური ბუნიაობისგან, ამიტომ ეხლა მთავარია რომ ამ ენერგიას უნდა მივიცეთ კონსტრუქციული მიმართულება საკუთარი თავის განვითარებაში, უნდა ჩადოს თითოეულმა ადამიანმა აი ეს ვთქვათ შინაგანი ენერგია, რომელსაც იგრძნობენ, ეხლა კარმული ტრანზიტი ითხოვს ამას, რომ ყველა ადამიანი გაიზარდოს, პიროვნულად გადავიდეს სხვა ეტაპზე. მარტივად რომ ვუთხრა ჩვენს მაყურებელს, რასაც ადრე ვერ გაბედავდით, ეხლა უნდა გაბედოთ. აი, რასაც ვერ გაბედავთ, მაგის გამო დაიშჭებით. მთელი წელი ესეთი არის და აი ეხლა ამ 6 თვის მანძილზე, რამდენსაც გავბედავთ, 6 თვის შემდეგ მოვიმკით ამას. აქ ეხლა შეიძლება ვიღაცამაც მითხრას, რომ ყველა თუ გაბედავს, მაშინ კონკურენცია იქნება. მაშინ აი ახლა გამატარე ხო? ანუ ყველა აი ზუსტად პარტნიორულ ურთიერთობებს ზღუდავს და გეუბნება რომ მარტო იყავი. შესაბამისად, ანუ მარტომ განავითარე შენი თავი, აი შენი თავი გამოსცა და მარტო დაშორება მაინც არ ნიშნავს კაცო რა თქმა უნდა. ემოციურად დაშორებას არ გულისხმობ რა თქმა უნდა. ემოციურად დამოკიდებული არ უნდა იყოს ეს პარტნიორულ ურთიერთობებში, შეიძლება იყოს ბიზნეს პარტნიორი, თუნდაც ბიზნესში. ანუ მარტოს რა შეგიძლია სხვების დახმარების გარეშე. ანუ ყველა ადამიანმა თავის თავი უნდა გამოსცადოს მარტოობაში, თავისი შესაძლებლობები. და აი 6 თვის შემდეგ მე უკვე მეორე ნახევარი 6 თვის ეხლა რასაც გავბედავთ ამას მოვიმკით. კი. მე არაფერი შეცვლა აღარ შეგვიძლია და ეხლა ჯერ ჩვენს ხელშია. მე მაგალითად გამიჩნდა სურვილი რომ ეს ნატალური რუკაც გავაკეთო, არ მქონია, მარია გაგიკვირდება და რაღაცნაირი სურვილი გამიჩნდა რომ იმაზე რაცაც კითხვები მაქვს, მოვიძიო პასუხები, იმიტომ რომ ეს ანუ მარჩიელობა არ გამოდის, ძალიან კონკრეტული შენი ინდივიდის განსაზღვრაში გეხმარება და გაჩვენებს, ანუ რა გაქვს დასამუშავებელი. შესაძლებელია შენ ფიქრობ რომ რაღაცა სწორად აკეთებ, მაგრამ შეიძლება საერთოდ არ არის ეს შენი გზა. ეს არის კონკრეტული ფორმულები, რომელიც გვაძლევს პასუხებს იმაზე, რაც გვაწუხებთ და რა გითხოთ. მხოლოდ ფორმულები და არანაირი მისტიკა ამაში არ არის, არანაირი რაღაცა რიტუალები ამაში არ არის. ეს არის ჩვეულებრივი რაციონალური მიზეზშედეგობრიობა, როდესაც ხედავ რომ ეს ამას ნიშნავს, ესე გააკეთებ, ესე წახვალ, ესე იქნება, ესე გააკეთებ, ესე წახვალ. ანუ ჩვეულებრივად ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენს ხელში არის, რომ ჩვენ ადამიანები ვართ მთავარი და ჩვენს გარეშე ეს არის არსებობა. ანუ ჩვენ უფრო მაღლა ვდგავართ და ეს არის ენერგია, რომელიც არის ჩვენი, ჩვენ გვემორჩილება, იმისი არ უნდა გვეშინოდეს. ანუ საკუთარ თავის არ უნდა გვეშინოდეს, უნდა გამოვიყენოთ სწორად. და სხვათა შორის ახლა ჩვენ ქართველები ვართ და ხშირად გვიყვარს ხოლმე ესე ისტორიაში ჩახედვა და წარსულით ვამაყობთ ხოლმე ქართველები, მაგრამ ესეც აქვე უნდა გავიხსენოთ ძალიან კარგად, რომ თითოეულ მეფეს, რომელიც მართავდა ჩვენს ქვეყანას, მათ ყავდათ ასტროლოგები და ამ ასტროლოგებს ეწოდებოდათ ვარსკვლავთ მრიცხველები. დიახ. ხო მართალია და ისინი არც ერთ ნაბიჯს არ დგამდნენ, არც ომებს არ ნიშნავდნენ და მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს არ ღებულობდნენ ასტროლოგების გარეშე. ვარსკვლავთ მრიცხველების გარეშე სხვათა შორის. ჩაგეჭრები მარია, სხვათა შორის აი ამაზე ახლა გამახსენდა მეფეები, რადგან ახსენა კარგი თემა არის. კი, გითხარი. თუ ახლა საზოგადოებაში, ვისაც აქვს ჩვენი ქრისტიანული განათლება მიღებული, ხო, ანუ ბიბლია უშუალოდ წააკითხული, ბიბლიაში წერია არის ესეთი თავი,
მიღწევი ვარსკვლავს, სადაც წერია როგორ აღმოაჩინეს ახალშობილი იესო ქრისტე ვარსკვლავთ მრიცხველებმა და ეს ბიბლიურად დადასტურებული არის და შესაბამისად ახლა მათემატიკოსები და ფიზიკოსები თუ არ აღიანებენ ასტროლოგიას ჩვენ არაფერი არ დაგვაკლდება ჩვენ ესე ვთქვათ სულ ვიყავით სულ ვიქნებით კი ბატონო და მე იმასაც ვამბობ რომ ეს ჩვენი შესანიშნავი პოემა რომელთაც ვამაყობთ და რომელიც არის გენიალური ვეფხის ტყავსანი ვინც დაწერა ბატონი შოთა რუსთაველიც ძალიან დიდი ასტროლოგი ლიანად დატვირთულია ვეფხის ტყავსანი ეზოთერიკული ელემენტებით ამ ეზოთერიკულ ელემენტებს შეგვიძლია გავარჩიოთ დავამტკიცებთ უპრობლემოდ ძალიან დიდი მადლობა ჩვენი უღალატო ასტროლოგი და ვარსკვლავთ მრიცხველი ვარშაბაც გელოდებით კიდევ ასტროლოგიური პროგნოზით უხლეს მადლობა ჩამოგტანებისთვის ასტროლოგი ხატია ბედაშვილი იყო ჩვენთან ერთად და